Έσυνα τα όντω. Κάμαρ τζομπάτ με γομπρεμπό, με ουαρ τέμι για το αϊνολί, πριτσατήσιτ, τα ακαριάν ζμαό, αρκε με γαουτσούν. Come on, let me go to what else case saves da ese igi samsu kharo ambebi koks ragas da sala park ko kha no case am imaze to dali hatorshi damasho khoda amaz sala park ko kra dga chuntan damage da data moket ese igi problem aris rom wer gagoaks radgan patara sponsori vart albatan agar ar vize janda baxte da data nomeri da tsere variant mak chagidit ya o ese igi ragat kongots demebo ar da donatot ო ანუ ისეთი რამეა რომ ვინც ასპონსორებს მოიცეცამდები ვინც ასპონსორებს ხო იმას შეუულია რომ არ შეუულია რომ გაიტანოს ვინც არასპონსორებს და უბრალოდ ადმონტოს იმას შეუულია რომ გაიტანოს ეგ არასტორობა ჩემი ხო ეგ იყო რა თქმა უნდა მეთქვა რა აი მოდი ხარ რა გავხდა მაგრამ მირჩიეთ რა მე და ორი ცალი გავუშვი ორი ცალი ორი ცალი პრობლემა არა ხო ხო კიდე ხდება მარჯვენა ჩემია მარცხენა შენ. კაი, კიდე მეგობრებო, დემეჯეს არხი აღწერაში იქნება გამოიწერეთ მარჯვენა. ხო, კაჩე, გიხაცები. მარცხენა ჩემ. აი, მარჯვენა ჩემ. ოპა, პროფიტი. ორივე წაი. ჩემი ინსტაგრამი აღწერაში თამახული. ნახტაშია ყველაფერი, მარცხენა თქვენ, თქვენჩით, თქვენ. აი, მარჯვენა ჩემი. რა იყო, ბიჭო, რა ეხლა მოგიდეთ ყველაფერი. ხაშურის ლიმონადი დავლიე. ო, დეჩიმატო, რა შეთქმული არა. არა, არა, მარჯვენა ჩემი იყო ძმაო, მე არ ვიცი მარჯვენა. გაჩუქებ კაცო, რა პრობლემაა, მაინც ვერ გაგვახამ საიტნა. გავყიდო? და მაჩუქებ. თუ გინდა. გაბა რა უნდა, და ერთი კიდე დაატრიალე. და გაყიდე და ატრიალე. აა, სამი ჩადავწერთ მაგან დათა საქართველოს. აი, ძმაო, დათა. შოვითა ჩემია, ქვევითა ჩემია. აი, სავარ მე მას. შოვითა ჩემი. აა, მაშინეს ვარ, რადგან ეს არის დემეიჯი, მაშინეს ვარ მე. შოვითა ჩემი. აა, ეს რა? მარჯვენა ჩემი. რა ნოვა. კარა დიგზე. მე მოვიგე. მე მოვიგე. არა, მე მოვიგე შუა. არა, მარჯვენა მე ვიყავი. ერთ კიდე ერთ. ერთ. ერთ უარცო. ანუ ერთხელ კიდე. ანუ ერთხელ კიდეო, ერთი კიდე კი არა. აა, ეხა მიხვდები, აი low IQ ვარ და. ვარდება, ვარდება 3 და 21, ნახე 3 და 21. 2 და 27. 2 და 27. აა, ცოტა წაგვაგებინე, მაგრამ წავა რა. კაი, აბა რა გვინდა ხო? ეხა გვინდა 51-იანი ჯი. აი, სა ჯინ. ყოველს მე მომეწონა, შენ მომეწონა, ხო? ჯინ ჯინი. დავი 5 წალი, 5 წალი. 10 წალი. 4 დოლარი რა წელს გაუშვე. დავი 5 წალი ჩემი. კაი, კაცო, რა სლაპარაკო პრობლემა არა. არ გაჭედა არა, ჭორი. ეხა ნახე. აა. იასამის ფეი რა წვარდება ჩემი. ანა ხო და გალილეი, რამენი 327. ეხა ნახე, კონტრაქტი გინდა შევაგდოთ? ყველა. დავაი. 10. აუ, ის რა კაი გლობი. კონტრაქტი, არა კონტრაქტი. აი, ესა. კაი, მიატექი რა. აა, აღარ შედის. შედის. 327 და 0.82 შეიძლება მინიმუმი. რამე კაი დააგდი, რა და მადლობელი ვიქნები. ეს კონტრაქტია თუ მე? ოპა. საი. ჩემია, ჩემია, საი. ამისი. არიცი ის? ვიცი. კარგი, კარგი. ესენა დავაგდი ხარ და. ეს მაგ. პროფიტი არა? უი, არ დავაგდი. შენ. გამიწედა. გავყიდო? გავყიდო? არა, არა, შენ ნახე კონტრაქტი. აა. კვიკლი, აი. ეს მაგას. რა. რაღაც უძრობა იყო, აი ეს იყო, აი. აი, რომელიღაცა იყო აქ. მოდი ერთი გავხდო. ეხა უნდა მოიტანოს რამე კარგი. ეხა ჩემია რა თქმა უნდა. ეს არის დათასწა. ჩემი, ბიჭო. არა, ჩემი. ჩემო და. აი, რა მე არ დააგდო. ლაიტ ბილდი არ დააგდო, რა საპარაკობთ. ჩემია. ესეთი ეფ ჩემი. ჩემი. გავყიდე დათა? ჩემი. არა. კონტრაქტი. ოცე. დავიდა. აა, მოდი ეს იყოს დემეიჯი 6000. ჩემი რომელია? აი ეს. ეს არის. ოი, მე. აუ, ამას უნდა. მურაიზიდა. ეს დემეიჯი. ე, რაფასებია? ვა! ერთი ქუთლი გაქვს. სინაზე რო დააგდო, ის იყო 40. ეს გავყიდე ორივე? ხო, და ქუთლი გაქვს. ერთი ქუთლი. არა, ორი ქუთლი. რა? არა, ერთი ქუთლი. შელი და ერთი ქუთლი, ხო? ფასტი. ფასტი. იგივე. კიდე ეს, ხო? გამორთე კიდე, კიდე. ფასტი. აჰა, მოიტანო მოგებას. კიდე, ეს დავსვი. ფასტი. დაო. ეხა გადიაქიდანო რა. ფუს, ნახე. კი. აი და
ეს მოდი. ორივე ჩემია, ორივე ჩემია. არა, მარჯვენა ჩემია. დათა, ხოვ, დათა, თუ გიყვარდა. აი, ჰაიპერბის მოჩაი არა. შენი იყოს. სხადულად მოიგო. დავყიდე, ხო? ხო, და კიდე ერთი გახსენო, ხო, quickly გამიხსენე. ორივე ჩემია. ა, ორი ცალი ერთად? Holy shit. ოპა. ორივე მაგარია ძა. ერთ, დაყიდე, თავიდან გახსენე ერთი. ორივე გავყიდო? და ეგრევე quickly გახსენე. დაუპიკე. მოდი ერთ ცალი გახსენე quickly. ოპა. არისო кай. როჩენი. არისო кай. მარჯვენა, მარჯვენა, მარჯვენა ჩემია. Quickly. Quickly. მიდი. მარჯვენა ჩემია. Holy shit. 3-63, кай. ესე იგი, მოდი ხო კონტრაქტებში. ახლა ხარ ეს დიგლები შევყავართ. ყველა დიგლის კონტრაქტი გინდა მარტო? მარტო. ე, ნუ ბო, ე მიაყარე ყველა რა. აი ესეც? დავი, ჯერ დიგლები ჩაყარე, ჯერ დიგლები ჩაყარე. და ორი გოკლე. კიდე გინდა ერთი ორი დიგლი დავტრიალოთ? ხო, რა. ეხა დიგლზე ბლეიზი აბა. აი ხარო ის მოიტანო. ეხარო ბლეიზი და ეს დავობი, წეგან დავობი ეს. შეიძლება. აა. არა, არა, ფრონტ საიდი მისტიში გადავწყალე. მოდი ხა კონტრაქტებში და ეგრევე ერთი აი მიყო მიყევი ხო კაი სორი სორი ლამაზად მინდა ხო რა გავაკეთო დაგვიდი არა მიყევი პროსტა აა ოცილი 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 მე აი ნაჩოს ხომ ეს კინებს რომელი ლამაზია ეს 6 და ესე იგი დოლა და წავიდა მე მზად ვარ მე ყოველსაც ვარ კონტრაქტი მოურიოს და ეგარი მამაო ჩვენო იმენა დავაი რომელი ხა ოპა ძალიან მაგარია მომეწონა აა ახე შეინახე და გადადი ხა exchange-ში. Exchange-ში? აა არ ცვლის exchange, ათუ ცვლის, კი კი ცვლის. ცვლის. რომელი გინდა, რომელი გინდა? ესე იგი, ეგ ეგ აა აა უნდა გადავცვალო? ყველა ჩაყარა, ყველა, ყველა. რა? Right, right, 1-0. ვიდეოს ვაჭერ, ვაჭერ 3-2-1. And traded. Okay, traded. მეჭა. ეხა ნახე. შედი კონტრაქტში, კონტრაქტში შედი. კონტრაქტში? ეს კონტრაქტი. ორი კონტრაქტი. მარტო გიჩვენებს. აი, იმიტომ რომ მარტო ის. ორი გაქვს და მაგიტო. ხო, სხვა სკინები ხო გაქვს. დავაი. ადარია რა. თითო-თითო ორი ესთვის რა. კაი. დათა ის, დათა სი არის ეს. ეხა ნახე. ბაბა იოღლა არის. ესა ესერება დაგდეს. და ის ხაინები ზუსტად ერთმანეთს, ოკეი? კაი და და ეს გვინდო და ორი აუკვე ორს არ ვიყო ხა არ ვიყო ეგე აა რა მაშინ არ ნუ თუ პო ერთი ქუთი გამოსცენ ახლა და პროფესიას უბრალოდ რატო გავყიდე და ხა ორი გავ გინდა რა მხლაზე იყვია ყურები გამიხო ხა კაი ორი გავს ორი გავს ეს გავყიდე და ორი გავსოთ ხო აი კი მას მაგრამ open right now please ახლა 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 დააგეს დააკვირდით? მარჯვენა ჩემია, მარცხენა ამბობის. ჰმ. ვიხუმრე. აი, ეხა შედი და კონტრაქტზე. ეხა შედი. ნი არა, ესე მიახსნა. კი, კი. ჩააგდე. ხო. ედო. საუ, ვაიმე 65 დოლარს აღაცულა, ვაიმე, წნევა მიწევს. ჩემი საოცნებო დიგლი. არა, უშ და თ კიდე ვიშავით მოღელავ კაცო, მაგასი ისე ვიშავით. აგიტოს რა მაგარია მარტო ჩემი დიგრი გიგდა მაგის მართალი ხარ მაგრამ მაინც მაგარია გაყიდე და ეხა გავხსნათ 10 დიგრი 10 დიგრი და თა დავაგდო დავაგდო ისა გაჩინდოდა ვერ დააგდებ შანსი დავაგდებ შანსი არის quickly გაგეხსნა quickly გაგეხსნა quickly მაგრამ ვითომ არა არა აი კი დამიჯერე აი ჰა დაუჭერ თემებს აუ რა მოგიტანათო ძალიან ისინი ხარ უნდა ხნა კონტაქტებში ხარ კონტაქტებში კიდე კონტრაქტი ბიჭო გაგებინე სულ არა არა კონტრაქტებში უბრალოდ შეყარე რა უბრალოდ შეყარე გათხარც 29 დოლარი დათა ეხა რაც ამოვა არის ჩემი არ მინდა შენი იყოს არ მინდა მისი იყოს კაი წავიდე ფიგურს საფარი 20 დოლარზე მაღალია ხო ოპა, რა кай. ეს რა, ოპა, ბიჭო, ჟირიკა. მომეწონა, მომეწონა ზურკა, მეთქი ზუკა აწერია მეთქი ამ გულს. და რაც ამოა გაგვარდა. ხო, თუ არ გადის, მაგრამ გავიტანთ, მაინც გავი, რაღაცნაირად გავიტანთ. ხო. უესტით რა, ვინც გვასპონსორებს, უნდა შეეს უთ ესე პიმ პამ. რეპორტებს გავუშვებ. ხო, ხო, ხო.
და კიდე ორი. ორი არ ვიყოფა. ერთი ვიყოფა. ვიყოფა, ვიყოფა. არ ვიყოფა. აა. ერთი გავ. ერთი quickly profit იქნება. არ დაგეღვიძოს. კი, მოიტანა. კიდე ერთი quickly. ხო. მიდი. ეხა წააგო. Okay. Damage ერთი quickly. უცებ. აიგრე რა. შენია დავარდება ძმაო. აი ჯეირანი. ორი სამი. კამერა ჩარტით. ყვა რა მაგაკი ვიდეო. მეც. ოუ, გაირა ფელა პარაკე. კაი, მოდი მართლა. 1 2 3 დავარ. ფატრატელი ძმაო. ესეთი იდეა მაქვს, დააკვირეთ ახლა ამას. Random number picker-ი 1-დან 5-მდე. აა, დავარ, ასე ოს. სამ. მეუნები სამი. აა 9. 5-მდე თქო. აა 2. სამი. 5-ია. ვიდი. 2. სამი. არა შეიძლება. მიზიარებდათ. კაი, აა 16 და ხსნით. ერთო, ამოაგდე რა. ეხა 4-14 დააგდოთ, ხო წავალ გაგიდება. ერთის გარამიდა. გეიბენ. ოპრო, ბიჭო. აი კარი. კარი მარჯვენა ჩემია, მარჯვენა ჩემია. მარჯვენა ჩემია. მარჯვენა ჩემს. დავაი აზიმოვი აკა მინიმუმ. მინიმუმ? უნდა დაიგი. ყურავე მაგალის კიდია, მაგრამ ამ. ეი, გაჩერდი. აუ, რა დაი ფხარიშკი დაუგდო იმას ამუღამე? არა, არა, ახლა დაი. აუ, იდო. კარგი და ის გახსენე. აუ, პეგასო. და თარგა, არ გავყიდე შენი? გაიგე. და უპი გახსნა, აი. კი, კი. ისე ჩემია, ჩემიას რო ვიძახით 2-ვე 3-ას. მე არაფერი არ მინდა, კაცო რა საპარაკო მე კაი თორე. დუნა შენ, კაი ეს ამისია, ეს იმისია. რა? ოპა. გადადი, გადო. ვაი, მე. მაინც კაია, მაინც კაია. არა, ხარისხი არის დაჯგუფება. ხო, მაგრამ იმა დააკვირდი ფასიდან. აფასე ხო ძმაო? აფასე ხო ვარდი. და open RT one more please. აუ ხა ისო დააგდოს, ვაიმე. ისო დააგდოს, მე წავალ სადაც ხარ მე და ის. ე, რამდენი? კიდე ერთი. ჰაი, მე. ოდეს კაი ხარ ის. თუ დიხარშია. უორეს. არ უკეთესია და. რა უკეთესია ისე ვარდი. მოდი რანდო ფიქერით, აბა, ისე ვისი იქნება. open quickly? აა, რანდო. კაი. 5, 5 ვირჩე, 5 ვირჩე. 2 ვირჩე. 5. კაი, აუ, ჩემი კარგი. შენ. კაი, რადგან ხარ შენ ხსნი, რომელ დაუტი ესა თუ ესა? ქუიკლეს არ იჩევს, არევასება მას ნელები, იმიტომ კარგი. აუ, შენ. კაი, მოდი ახლა დათა, კი ერთ დაატრიალ და რომელება ესა 1-დან 5-მდე. 4. 5. არ შუება. თავი. 1, 4. იმა? 3. რა თორაკი? მე ჩერჭამ დავარე. 5. ესა 5-ია. მე 4 ძმაო. 5. მე 4 ძმაო. 4. აი, 3. 4-ის ეს გული ვარ. მაშინ 5. დათა შენ? 4, 4. აუ, გაძი შენ და. ამა რატო უყურს ეს ქვიქლები ვერ? აი, ქვიქლი და მე ძმაო, გამიჭედა დისკორდა. ტუ ტუ ტუ. მოიცა, ეხან ახე, ესე ხო იმას ხნა. ეს ხო ქნა ეხანა ხო ის დაოტრეოთ 3 ძალი და კონტრაქტში აღვიქვით. არა, რაც მეტი მოგივა. ხო, ანუ 3 ძალი. და კონტრაქტში შევიქვით ეგრევე. იმენა და ბაი. ოპა, ოს გადავა, ხოლა დავა, ამეტეთში. რა? ესა. რა ის რა, მაგ რაღაცა, რაღაცა. დავაი. ესა, ესა. დადის ესა დავაი. რასაც დაგდებს საბასია ძმაო. აა. არ უყურებ მეგობრებო, მე ესე. ჩემია. რა კაი აკა სურათია მართლა. ამე დააგდო? სა, ხო კაი, ჩემია. ოი, შეთ, მაგარია, რა მაგარი ფასი. აი ერთი ახლა ხუთი ოპენ. არა, არა. ოპენ ერთი ისე. და ეგ არის რა, დავთვალოთ მაგით ვიდეო. ჩემია, ჩემია. დაუღა მე აქ არ ფორადებს. რას არ აქვს ზეხან ახლა ეს არის ჩემი. ამას რატო აგეს უყოვს? 225-იანი? აი, დაიწოვე, დაიწოვე. სატრეკი გადაგა. დავშდებოთ ხალხს, მეგობრებო. ეს ასე რომ თქვათ რა, სატესტო ვიდეოსავით იყო. დღეს არის ჩემთან რიცხვი, ანუ საქართველოს დროით 29 და სავარაუდოდ დაიდება 30-ში ღამე.
ა იმიტომ რომ ხო ხდებით რა მონტაჟი და რაღაც უნდა თან უნდა მივცეროთ საპორტ და რაღაცას ანუ ეს ვიდეო არის დასპონსორებული ვერ გაგვაქვს ეხა სკინი შეგვიძლია განახოთ კიდეც ამახერას აი ნახეთ შეხედეთ takes რომ მისცემთ disable for partners და არ მომწონს ძალიან ამის გამო შეიძლება რომ უთხარ აღარ მინდა თქვენი თქვენთა პარტნიორობა მეთქი და რავი რა უაზრობა უბრალოდ აი ვატრიალებ და ისევ თვითონ გამოდიან პლიუში ან ჩვენ ვერაფერს მეგობრები და ანუ წეღან სანამ პარტნიორობას შეათანხმდება შეათანხმდება საბა ამ საიტიდან ჩვეულებრივად გადიოდა სკინები კი კი აი ისა იმით დაოტრიალე რა აი ვიღაცების კოდებით და ჩვეულებრივად გავიტანე ერთხელ кейში მაგრამ ეხა ვირაფს როგორ ვაკეთე გამომირთეს დარაზუმენია სამს ეგ არასწორობაა რა მეგობრებო, იმედია გაერთეთ ამ ვიდეოთი, შესაძლებლობის დაფარგლებში ვცდილობთ რომ ეს ვიდეო გასართობი ყოფილიყო, მიუხედავად იმისა, რომ ხედავთ ერთ და იგივე სკრინს და უაზრობა საიტის ლოგოს და რაღაცებს. თუ ამ საიტიდან სკინს ვერ გავიტანთ, ამათმო და მოკეთ, მაგრამ დაუთერე დღეს ვიდეო, ძალიან ბევრს პარკურს უკვე და კარგად იყავი და ნახავთ შემდეგ. ჩაუ ჩაუ და დაალაგეთ ვიდეო და კარგად იყავი. ჩაუ ჩაუ, კარგად იყავით.